ევროატლანტიკური საქართველოსთვის და საერთაშორისო გამჯურალობა საქართველომ კამპანიის ზალა ერთობაში ეფარგლებში ვებგვერდის პრეზენტაცია გამართეს. ორგანიზატორთა თქმით, კამპანიის მიზანია ანტიდასავლური პროპაგანდისთვის წინააღმდეგობის გაწევა, რომელშიც ჩართვაც ვებგვერდის საშუალებით უკვე ყველა მოქალაქე შეუძლია. ერთ-ერთი ორგანიზატორის, კახა მაღრაძის თქმით, შეიქმნა ვირტუალური რუკაც, რომელზეც ყველა ის ორგანიზაცია თუ ადამიანი დაფიქსირდება, ვინც სხვადასხვა რეგიონიდან ამ კამპანიის მხარდამჭერი გახდება. კამპანიის ფარგლებში დაგეგმილია მედია პროექტებიც. როგორც ორგანიზატორები აღნიშნავენ, ისინი გამოიყენებენ ყველა მედია საშუალებას იმისათვის, რომ მოსახლეობა შეახსენონ, რატომ არის ძალა ევროპაში. Мы купили калак сенакши, сайданაც დასავლეთ საქართველოსში ვიწყებთ აღნიშნულ ღონისძიებას და მე იმედი მაქვს, რომ აღნიშნული ღონისძიების დამთავრების შემდეგ უფრო მეტი საქართველოს მოქალაქე შეუერთდება შეერაგებულ ძალების მიერ. სამხედრო მოსამსახურეები უშუალოდ გადაადგილდებიან რეგიონებში, ხდებიან მოქალაქეებს, 8-დან 35 წლამდე მოქალაქეებს, რომლებიც ემზადებიან საქართველოს შეერაგებულ ძალებში ჩასარიცხად. ურიგებენ სპეციალურად დამზადებულ ბროშურებს, საინფორმაციო ბროშურებს, სადაც უშუალოდ მოცემულია ის კონკრეტული ინფორმაცია, ის მისამართი იქნება თუ პირობები.